გაგამზადებთ თქვენ ეხლა მე დავრეკა. ვაიმე, თქვენსაც დავებო, თქვენსაც წადით ილოცეთ რა. ილოცეთ, ილოცეთ. რა დავაშავე ნეტა ერთი გამაგებინა, რომ ეგრე მექცევიან ეს ხალხი და უსწორმასწორო რაღაცეებს წერენ. კი ბატონო, მომეცით სიმღერა მეგობრებო. მე კი ვიცი ეხლა გავხსნი ფსიქიატრიულს და ამ ნომრებს გადავაწვდი ბატონ ბიძინა ივანიშვილს, მოკრეფავს სიას და თვითონ მიხედავს. დაისვენე იქიდან აქა? ხო, დავისვენე. დაგავე იქ? ხვალე მე თვითონ მივხედავ ამ თემას უკვე სხვანაირად. ნომერი შენახულია და დაფიქსირებულია, 1300 კაცი მიყურებს. მე ვიცი ვინ ვის წაიყვანენ ბოლოს. როგორ ახართ მეგობრებო, აბა კიდე მოგესალმებით, უფალმა დაგვლოცეთ, მშვიდობა მოგცეთ, ღმერთმა სიკეთე, სიხარული არ მოგიშალოდეთ და რა ვიცი, ეს სულ ყოველივე კარგს გისურვებთ. არც არ გაყვანი. რაო? არაფერი. გეშინია კალო, რა ებაცინი? გერმანიაში რაო? გერმანიის პოლიცია ფეხზე გიდგაო. თელავის პოლიციას იმაზე მეცი. თელავის პოლიციაც ფეხზე მიდგა მე, თელავის პოლიციაც, თბილისის პოლიციაც და აი ესენი გადაეგზავნება ყველას. ვის? აა, ძალიან შოთიკო. შოთიკო, როგორ საქმეა? სადაც ხელა ბიჭო? სულ გამოხვალ ყველანი მე ძალიან გამოხვალ გრილოში. მეგობრებო ძალიან ფეხზე დგას იტალია. უჩამ ხელი მოაწერა და ხონში მართლა მიყეხარო. ვაი ვაი მე რა ცოდოები ხართ ხალხო. აი ამ ხილა რაღაცას დროს წერ, თქვენ ღმერთის არ გიშინიათ. ტელეფონი გაუგე? გაუგო ბოლოს გააკეთა? ო, აქ კარგი ყოფილაო. იქ სად ჩამაგდერო? მა, იქ სად ჩამაგდებ? მოდი რა, უჩა დავბლოკავ და გამოვალ ამ ლაივიდან მე ხო. და კარგი არის, ო. რა დაიბლოკამ რა გინდა? გაიხარეთ რა, ეს მაგას აწერენ. რა, აი. ხონი, ნუ აეყვები.